ქუთაისელი ახალგაზრდები მთავრობის სახლის გადაცემას მოითხოვენ. მსგავსი ინიციატივა მათ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და ჟურნალისტებს გააცნეს. უკვე შექმნილია სანიციატივო ჯგუფი, რომელიც შეეცდება ახალგაზრდების ეს იდეა პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერმინისტრს გააცნოს. ჯგუფის წევრების განცხადებით, მთავრობის სახლის ახალგაზრდებზე გადაცემით შესაძლებელი იქნება თანამედროვე სტანდარტების ახალგაზრდული საერთაშორისო ცენტრის შექმნა, რითაც ქუთაისში მცხოვრებ ახალგაზრდებს ექნებათ შესაძლებლობა ახალი ინიციატივები და პროექტები განახორციელონ. ქუთაისში დღეს არსებული ყოფილი მთავრობის სახლი, რომელიც არის ქუთაისში ფიზიკურად, გაითმოს და გადმოეცეს, ასე ვთქვათ, ქუთაისელ ახალგაზრდობას, რათა ჩვენ გქონდეს იმ შესაძლებლობა, რომ ახალგაზრდებმა განვახორციელოთ ჩვენი იდეები და ასე ვთქვათ, სურვილები და პრემიერმინისტრი იმედია ჩვენს თხოვნას ამასთან დაკავშირებით გაითვალისწინებს და ეს საკითხი დადებითად გადაწყდება.